ცნობილი პლასტიკური ქირურგისა და ცნობილი მომღერლის სასამართლო დავა, რომელიც წლებია გრძელდება დღეს უზენაესმა სასამართლომ საქმის განხილვა დაიწყო. ციცინო შურღაია მორალური და მატერიალური ზიანისთვის 17000 ლარის კომპენსაციას ითხოვს. ბესო კალანდაძე კი ყოფილ მეუღლეს ყველა ბრალდების საჯაროდ უარყოფას თხოვს. მორიგი სასამართლო პროცესი 16 მარტს არის ჩანიშნული. ლილი გოგოხია ესწრებოდა დღეს სასამართლოს ხდომას, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში საუბრობს ლილი გისმენთ. დიახ, დღევანდელ სასამართლო პროცესზე მოსამართლე საკმაოდ დიდხანს ცდილობდა, რომ ხარეებს შორის მორიგება შეთანხმებულიყო, თუმცა ეს ვერ მოხერხდა. ბესო კალანდაძე აცხადებდა, რომ მისმა ყოფილმა მეუღლემ დაწამა ცილი და მიაყენა საკმაოდ დიდი მორალური ზიანი, ამიტომ ის ითხოვს, რომ ყოფილმა მეუღლემ ციცინო შურღაიამ საჯაროდ უარყოს ყველა ბრალდება, თუმცა საკუთარი მოთხოვნები აქვს საკმაოდ წარმატებულ ქირურგსაც. ის ამტკიცებს იმას, რასაც ამტკიცებდა წლების წინ, ჩვენთან საუბრისას ეს კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ წლების წინ მოსკოვის სახლში მისმა ყოფილმა მეუღლემ მას ბრილიანტის სამკაულები მოპარა. რამდენიმე წლიანი განშორების შემდეგ დღეს ისევ ბესო კალანდაძესთან შესახვედრად მიდის. როგორც ამჯერად სასამართლო დარბაზში და დავის განსახილველად. უკვე წლებია კალანდაძე შურღაია საქმეს სასამართლოდან სასამართლოში გადადის. ყოფილი ცოლი ცდილობს დაამტკიცოს, რომ ყოფილმა ქმარმა წლების წინ ის გაძარცვა და მოსკოვის სახლიდან ბრილიანტები მოპარა. ნუ ყველანაირად ცდილობს ეს ადამიანი, რომ მე საზოგადოებრივისთვის რაღაცა გამომიყვანოს და თვითონ თავისთავად ჩიკოტილო გამოიყვანოს თავისთავად. ოხ, როგორ შეიძლება, როგორ? ეს ასე იყო, ხალხო. ეს მან ჩაიდინა ერთი დანაშაულიც აფირისტობას, ქურდობაც ჩაიდინა და მკვლელობის მცდელობაც ჰქონდა, რაზეც იჯდა ციხეში. ცოლი მხარეა, რატო არ მოდის ეს ტურფა მასზე და რატო არ პასუხობს? თვითონ დაწერა, რომ შენ ხელში ფარატინა ქაღალდი გიჭირავსო. ესე იგი, არა ვარ ჩვენ გაშორებული და ესე იგი აფირისტია ჩემი ქმარიო. იმანაც ხო დასწამა ცილი, რატო იმას არ უჩივის? სასამართლო დარბაზში ერთმანეთს დღეს ისევ პირისპირ შეხვდნენ. ამჯერად ჩხუბი და სკანდალები აღარ ყოფილა. ამ დარბაზში დღეს მოსამართლე ერთდროულად ორ სარჩელს განიხილავდა. ციცინო შურღაია ბესო კალანდაძეს მატერიალური და მორალური ზიანის ანაზღაურებას და 17000 ლარიან კომპენსაციას თხოვდა. ბესო კალანდაძე კი მორალური ზიანისთვის პრესით ციცინო შურღაიასგან წაყენებული ვალდებულებების უარყოფას თხოვს. მოსამართლემ დაპირისპირებულ მხარეებს დღეს მორიგება შესთავაზა, თუმცა მხარეებმა უარი თქვეს. კაპიტონ ციცინოს შურღაია გამუდმებით იმეორებს იმას, რომ ბესო კალანდაძე მოპარა მას ბეჭდები შესაბამისად. ამას მე ვერ გეტყვით, ეხა სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ იგივეს განაცხადებს თუ არა. ამას ნამდვილად ვერ დავადასტურებ, მაგრამ შესაბამისად კარგი იქნება, თუ კი კანონი ეტყვის მაგას, რომ ეს ის რაც არ ჩაუდენია ადამიანს, მან ტყუილად არაფერი არ დააბრალოს. ბატონი ბესოს პოზიცია არის იმასთან დაკავშირებით, რომ ის არის ამას არაფერი არ მოუპარიათ, შესაბამისად თავის სიმართლეს ყოველთვის დაიცავს, რა თქმა უნდა. ბესო კალანდაძის ნაცვლად დღეს მისი ადვოკატი საუბრობს. მას ყოფილ ცოლთან დაპირისპირების დეტალების გახსენება აღარ სურს. ხოლო სამ თემაზე კალანდაძე მიმედის ეთერში, საუბრა და პირველად სატელევიზიო სტუდიაში ციცინო შურღაიას პირისპირ აღმოჩნდა. მაშინ შურღაიამ ბესო კალანდაძე პირველად დაადანაშაულა, რომ ყოფილი ქმარი მას მოკვლით ემუქრებოდა. Ну, თავის ფაქტი, რომ ბესო ჰქონდა მცდელობა და რაზეც ის იჯდა ციხეში გარდა. რისი მცდელობა ჰქონდა, დააკონკრეტე. მე ვიცი. Ну, სიკვდილის მუქარის გამო მოკრებოდა, მოკლა. ბესო კალანდაძე თქვენ გემუქრებოდათ, რომ ის მოკლავდათ? დიახ. მინდა გითხოთ, იყო თუ არა საფუძვლიანი ქალბატონი ციცინოს ვარაუდები, რომელზეც ის საუბრობს? იცით რა არის, როცა ადამიანი ისეთ ბრალდებას ასე ვთქვათ, წამოგიყენებს, ასეც ქვია საკუთარ ოჯახში ქურდობა, თან ცოლის ბეჭდების ქურდობა. მე თან ეს ერთხელ და ორჯერ არა, წლების განმავლობაში. ბოლობოლ გამოდიხარ წყობიდან და ეხლა თუ ეხლა დავშოთ ხელი შეეხები ადამიანს. თქვენ შეეხეთ ციცინო შურღაიას ხელი? მე არ მიცემია, ის თავდაც იცის ამას, მე ცემით, ცემას არ ქონია ადგილი. ცნობილი პლასტიკური ქირურგისა და ცნობილი მომღერლის საქმეს თბილისისა და მოსკოვის სასამართლოები უკვე წლებია განიხილავენ. თუმცა საბოლოო განაჩენი ჯერ ისევ არსად ჩანს. ციცინო შურღაია აუდიო ჩანაწერებით ამტკიცებს, რომ მისი ძვირფასეულობა ბესო კალანდაძე მოიპარა და თბილისში პირველ ცოლს გაუგზავნა. შემდეგი სასამართლო პროცესი 16 მარტს არის დანიშნული. ამ დღეს მოსამართლე მხარეებს მორიგებას კიდევ ერთხელ შესთავაზებს. სავარაუდოდ სწორედ ამ დღეს გახდება ცნობილი მომღერალს მოუწევს ყოფილი ცოლისთვის კომპენსაციის გადახდა თუ ცნობილ ქირურგს საჯარო აღიარება.